ახლაგი რინგზე ვიღოთ 60 კილოგრამა და წონი კატეგორიის მოგრივე რინგის წითელ კუთხეში მოგრივე სიგნალიდან Yeah.
სამი მეტრი გაიწია თუ შეიძლება. დიდი თხოვით მოგვარ და ძალიან თხო. პატარებო, პატარებო. მშობლებს ამთხო რა. Come on.
Yeah!
დრო გამოაცხადო. საჯებმა გადაწყვიტეს, რომ ეს ორთა ბრძოლა მოიგო. გელა ასტუმრებო, ძალიან, სამი მეტრა დისტანცია დაიჭირეთ რიგიდან, ძალიან ხო.